ჩემი აზრით საქართველოს საშუალო დონეზე დგას ჟურნალისტიკის დონე. მე უფრო ვივიღებ ხოლმე ტელევიზიას უფრო და იმას უფრო ვერ დებ ვიდრე გაზეთებს, თუმცა ორი ახალი გაზეთები წელიწადს. ჩემი აზრით ჟურნალისტები აზიადებენ ხოლმე, აზიადებენ რა უმეტესად ინფორმაციას. Ну, укурებთ маэстрос და მეცხრეს და გვალ, ну, ესენი არიან ობიექტურები და სხვა არხები ჯერჯერობით არა. ერთხელო გავა, ასჯერ კიდევ იმეორებენ და ტყვილი. მე ინფორმაციებს ვეცნობი სხვადასხვა ვებგვერდებიდან, აგრეთვე ჟურნალებიდან და ტელევიზიით. ანუ ვარ აქტიური მაყურებელი იმედის, აქ ადგილობრივ ტელევიზიასაც ვეცნობი, აი TV9-ს და თქვენს გაზეთს საფრედის კარიჭვისაც ვკითხულობ ხოლმე. ხშირად ხდება ისე ხოლმე, რომ თქო რაღაცა ინფორმაციას ვაზვიადებენ, ან ჟურნალისტები თავიანთვის, ან ხალხისთვის, ასე ვთქვათ, სასარგებლოდ იყენებენ. ძირითადად ინფორმაციას ვიდებენ თანაც და მედია სივრცეში რასაც დავალებენ ზოგიდან ინფორმაციას გადმოცემა ხალხთან. ინფორმაციის მიღება ნებისმიერ საქართველოს მოქალაქისათვის ძალიან მნიშვნელოვანია და თანაც წვრილი და გადამოწმებული ინფორმაციის. არის ხოლმე რაღაცა ესეთი ხანდახან ეპარებათ ხოლმე ჟურნალისტებს, მაშინ მეკითხრათ ეს რაღაც ესეთი გადამოწმებული ინფორმაციები და მაინდამაინც დადებითად არ მოქმედებს კითხვის თუ მაყურებლის ფსიქოლოგიაზე და სჯობს რომ ამ მიმართულებით გაამახვილონ ყურადღება ჟურნალისტებმა.